ფოთის მოსახლეობა სამეანო გინეკოლოგიურ მომსახურებების მიღებას განახლებულ და რეაბილიტირებულ შენობაში შეძლებს. სამედიცინო დაწესებულება ფოთის მოსახლეობას სრულ სამეანო სერვისს თავაზობს, კლინიკა აღჭურვილია თანამედროვე ტექნიკური საშუალებებით და პროფესიონალი კადრებით. მეორე ეტაპისთვის აღნიშნულ დაწესებულებაში წლის ბოლომდე შესაძლებელი იქნება ქირურგიული ოპერაციების და შესაბამისი კვლევების ჩატარება. ასევე გაიხსნება რეანიმაციის და ემერჯენსის განყოფილება. ქალაქ ფოთში კომპანია ბომონდის მიერ გაიხსნა ფოთის ცენტრალური საავადმყოფო, სადაც ფუნქციონირებს სამშობიარო კლინიკა. მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული პრობლემა ჩვენ ქალაქში მრავალი წელია იდგა და დღეს საბედნიეროდ კომპანია ბომონდის ხელშეწყობით და დახმარებით აღნიშნული პრობლემა გადაწყვეტილია. კლინიკა აღჭურულია თანამედროვე აპარატურით, მუშაობს კვალიფიციური მაღალი დონის პროფესიონალი ექიმები და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქალაქელები, ფოთელები და არამარტო ჩვენი ქალაქელები, არამედ მეზობელი რეგიონის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებიც მიიღებენ მაღალხარისხიან სამედიცინო მომსახურებას აღნიშნულ შენობაში. დღეს ქალაქ ფოთში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურული სამშობიერო სახლი იხსნება, სადაც ჩვენ თანამოქალაქეებს საშუალება ექნებათ მიიღონ მაღალი ხარისხის სამედიცინო სერვისი. საჯარო და კერძო სექტორ შორის ურთიერთთანამშრომლობით ჩვენ შევძელით ქალაქ ფოთის მოსახლეობის სურვილის და თხოვნის დაკმაყოფილებას. ჩვენი ქალაქისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე დღეს ბედნიერი ვარ, ჩვენ ქალაქს რომ გააჩნია სამშობიარო სახლი ასეთი მაღალი სტანდარტებით აღჭურული და პროფესიონალი კოლექტივით დაკომპლექტებული, რისთვისაც მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კლინიკა ბომონს გაწეული შრომისათვის და მინდა მათ უსურვო მომავალში წარმატებები. კლინიკა ბომონდმა, ბომონდის საინიციატივო საინვესტიციო ჯგუფმა, TBC ბანკის დახმარებით 9 თვის განმავლობაში გააკეთა სრული რეაბილიტაცია არსებული ფოთში სამშობიარო სახლის. დღეისათვის აქ ფუნქციონირებს სამეანო გინეკოლოგიური სერვისი და მრავალპროფილიანი ამბულატორია. ეს პროექტი გრძელდება იმით, რომ წლის ბოლოსთვის ფოთს ექნება მრავალპროფილიანი მთლიანად საავადმყოფო, რომელშიც იქნება ემერჯენსი, კატასტროფის სამსახური, ქირურგიული განყოფილება, სარეანიმაციო განყოფილება, ინფექციური ბოქსირებული პალატები, შესაბამის სხიური დიაგნოსტიკის განყოფილება, რომელშიც შევა კომპიუტერული ტომოგრაფია და რენტგენი, ციფრული რენტგენი.